יש תיקי תחוע אחוז. ארץ סקמאות סאינטרסו פרוצסה במדינריות רבור צ'אנס, צ'אנס פרוקולטורשי, וסזוגדויבס, פעולת מתי אינפורמציה, וכזמתו אימפיריס מימארט, בדרי רבור צ'אנס פרוקולטורס געצ'ניה, ודגן צנוביל פירפס, צנוביל סקוטרי אוגנו נוקמדה בבית, סרוליית אומנישנלו რალდებების წაგენების სურვილით საათობით აჩერებენ პროკურატურაში და შემდგომ მტკიცებულობების მოპოვების პროცესში გარკვეული გაუგებრობები უკვე ტრადიციად იქცა. ხლა თუ ვინმეს უნდოდა და გაუჩნდა სურვილი ბენდუქიძისთვის რაიმე სამართალი მოეკითხა, ძალიან მარტივად შეიძლებოდა დაწყებულიყო ეს პროცესი ეგრეთ წოდებული ასის ავადმყოფოს პროექტით, როდესაც მთელ ქვეყანაში ქალაქების ცენტრში, ბაღნარში გაშენებული ავადმყოფოები მიყიდულ იქნა კერძო პირებისთვის ფიქტიური საბანკო გარანტიების გამოყენებით, რადგან არც ერთ ასეთ სუბიექტს არც უფიქრია ამ საგარანტიო წერილის მიღებისთვის დაწესებული გადასახადის გადახდა. და იმდენად ზედაპირზე ძევს ნეგატიური შედეგიც იმ პროექტის, რომ ცხადია იქ ბევრად დიდ ღლავს დაიჭერდა პროკურატურა, ვიდრე სასოფლო სამეურნეო უნივერსიტეტის თემებში ჩაღრმავება გახლდათ. ცხადია, რომ ამ უნივერსიტეტს გააჩნდა იქვე მიმდებარე ტერიტორიაზე ვენახები, სხვადასხვა იგი ქონება, რომელსაც ეხლა ედავებიან. არ ამგონია ძნელი დასათვლელი იყოს რა დარჩა და რა აღარ არის უნივერსიტეტის კუთვნილება ამჟამად. ამიტომ ეს ყველაფერი დათვლადია და თუ იქნება მაღალი ყურადღება საზოგადოებისა, რასაკვირველია, უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს თავად პროცესი. როგორც გავიგეთ ამ უნივერსიტეტის რექტორის ადვოკატისგან, რომელიც ესწრებოდა დაკითხვას პროკურატურაში, მიმდინარეობდა ეს დაკითხვა საკმაოდ აკადემიურ რეჟიმში, ანალოგიური იქნება დარწმუნებულივად ბენდუქიძის და შაშკინის ვიზიტიც პროკურატურაში, მაგრამ არ გამოვრიცხავ, რომ რაიმე ფინანსური დარღვევების აღმოჩენა შესაძლებელი გახდეს. ყველაფერი დასრულდება უარეს შემთხვევაში ამ უნივერსიტეტისთვის რაიმე თანხის დაკისრებით და შეუგროვოთ რამენაირად ბატონ ბენდუქიძეს ეს ფული, გადავიხადოთ და კრება დარჩება მხიარული. ყირიმში რაც მიმდინარეობდა უკვე გაიდინა ამ ფაქტმა, მაგრამ რეალობა ის გახლავთ, რომ ახლა მთავარი მოქმედი პირი უკვე სრულიად ღიად გახდა მოსკოვი, უკვე ამდილას ადრიანად დაიწყო რუსეთის დუმის თავყრილობა ერთი მეორეზე ეგრეთ წოდებული პატრიოტული ლოზუნგების ქვეშ იგულისხმებოდა და გამოსჭვიოდა აშკარად რუსი პარლამენტარების ლტოლვა, რომ არ დასრულდეს რუსეთის ზრდა მხოლოდ ყირიმის ნახევარკუნძულით. ეხლა მართალია საოცრება მოხდა და გუშინ გამოითხოვა დუმის საკონსტიტუციო კომიტეტის თავმჯდომარემ ის კანონი, რომელიც თავიანთივე ინიცირებული იყო, რადგან საინტერესო არგუმენტი იქნა მოყვანილი, რომ ვენეციის კომისია თურმე უსამართლოდ
ხლის ჩატარებულ ესე იგი რეფერენდუმსა და აი ამ კანონს, რომელიც იყო შესული განსახილველად. ახლა რა გამოდის? უკვე პუტინმა გააკეთა განცხადება, უფრო მეტიც ხელი მოაწერა დოკუმენტს ყირიმის დამოუკიდებლობის აღიარების, ესე იგი დადასტურებით. და რაღაც პარადოქსული სიტუაცია იქნება. ყირიმის დამოუკიდებელ სახელმწიფო ჩამოყალიბება საერთოდ არ ფიგურირებდა რეფერენდუმის კითხვაში. იქ იყო ორი კითხვა: სურთ თუ არა მიიერთეთ რუსეთს და სურთ თუ არა აღდგეს 92 წლის კონსტიტუცია ყირიმისთვის. უცებ მესამე, როგორც ჩანს გულში შეფიქრებული პუტინის მიერ ფორმულირება აღმოჩნდა, რომ ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. ახლა იწყება დღეს უკვე პროცესი დამოუკიდებელი სახელმწიფოს ჩაბმისა, როგორც რუსეთის ფედერაციის, ესე იგი სუბიექტის, და დიდი ალბათობით ეს ყველაფერი გამეორდება დნესტრისპირეთში. დნესტრისპირეთის პარლამენტის თავკაცმა უკვე მიმართა ასეთი წერილით რუსეთის რადას, რომ ჩვენც აქ ვართ და კანონს, რომელსაც თქვენ იღებთ, არ შეეშალოს და მხოლოდ ყირიმზე არ იყოს ორიენტირებული. ჩვენც აქ ვართ და ჩვენც მინდა, რომ იყოთ. 2006 წელს ასეთი გამოკითხვა უკვე შედგა დნესტრისპირეთში და 97% იქაური მოსახლეობისა, რომელიც 200,000 წარმოადგენს, აგრეთვე მზად არის, რომ გახდეს რუსეთის ნაწილი. ოღონდ ახლა რუკას თუ დახედავ, ძალიან საკვირველია, რანაირად შეიძლება ახლა რუსეთის ნაწილი, თუმცა კალინინგრადი თუ არ რუსეთი, რატომ სხვა არ შეიძლება იყოს რუსეთი? ამ უბივით სიტუაცია იძაბება. დღეს გამართულ დუმის ხდომაზე იყო აშკარა ცინიზმი იმ ნაბიჯების მიმართ, რომელიც გადადგა შეერთებულმა შტატებმა და რომელსაც დღეს გადადგამს ევროკავშირი. გულისხმობ იმ ზომებს, რომელსაც იღებენ რუსეთის წინააღმდეგ, და ერთხელ ანონსირებული 130 კაცის მაგილად, ალბათ ჯერჯერობით 40-ამდე თუ მოიყრის თავს იმ სიაში ორივე შემთხვევაში. არავინ წუხს ასეთ საქციებზე დასავლეთის მხრიდან, და ცხადია ეს უბრალოდ შეიძლება განვიხილოთ როგორც პირველი ტაიმი და დაველოდოთ მეორე ტაიმს, რა ტიპის წინააღმდეგობები შეიძლება დახვდეს წინ რუსეთს ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატებისგან. რაც დრო გადის, მით უფრო უღვივდება თავმოყარეობა ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, მაგრამ როგორც ჩანს სრული ერთიანობა სანქციების ფორმატზე არ არსებობს, რადგან საკვირველია, არ არის საიდუმლო, რომ თუ ამერიკა დააწესებს ემბარგოს რაიმე პროდუქციაზე, ეს დიდი ზარალი არ იქნება რუსეთისთვის, რადგან მათი სამხედრო შეიარაღება, მათი ტექნიკა არ არის დამოკიდებული ამერიკულ წარმოების დეტალებზე, რაც განსხვავებულია სრულიად საფრანგეთის შემთხვევაში. საკმარისია საფრანგეთმა გადახედოს თავის მისტრალების პროექტებს და აღარ მიაწოდოს რუსეთს ის ტექნოლოგიებით დახუნძლული ნაწილები, რომლითაც სარგებლობს რუსეთის შემტევი ავიაცია, ბომბდამშენები, და პრაქტიკულად ჰაერში დაკარგავს სრულ უპირატესობას რუსეთი. არ ვიცი, მზად იქნება თუ არა ამისთვის საფრანგეთი, მაგრამ თუ არ იქნა აი ასეთი მართლა სერიოზული ზარალის მიმყენებელი რუსული სამხედრო პოტენციალისთვის ნაბიჯი გადადგმული, ხლა ვინც დააყადაღეს, კარგი, მაგრამ ვინც არ დააყადაღეს, ცხადია ისინი უკვე აღიქმებიან როგორც ეგრეთ წოდებული აფშჩაგი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც წარმოადგენენ დღევანდელ ესე იგი საკმაოდ დიდ ჯგუფს ოლიგარქების, და ესეც შეიძლება უმდიდრესად დარჩეს. ჩვენი ყურადღება, რასაკვირველია, მაქსიმალურად უნდა იყოს მობილიზებული, რომ ანალოგიური სისულელე
არ მოხდეს ცხინვალის რეგიონში, არ გამორიცხავ რომ ასეთი სურვილის გამოხატვა დაიწყონ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთშიც და ამისთვის წინასწარ უნდა ვიყოთ მზად და რადგან უკვე საჯაროდ გამოჩნდა დნესტრისპირეთის თემა, მეგონი ჩვენ წინსწრები პრევენციული ზომები უნდა მივიღოთ ანალოგიური მოდელის გამოყენების წინააღმდეგ ცხინვალის რეგიონში. თავისთავად დამოუკიდებლად არც ერთ არასაპარლამენტო პოლიტიკურ ძალას არ გააჩნია რეალური რეზერვი და რესურსი იმისა, რომ გამოჩნდეს სოლიდურად ადგილობრივი არჩევნების შედეგებით. ასე გურელია, შეიძლება გამონაკლისები ერთეულების სახით სხვადასხვა რეგიონში აღმოჩნდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს რაიმე წარმატებულ პოლიტიკას ამა თუ იმ პარტიისა. რამდენი გაერთიანება შედგება, ამაზეა საუბარი. ეხლა, როდესაც ეს ოპოზიციური პარტიები გაერთიანებული იყვნენ ბრძოლაში საარჩევნო კანონმდებლობის დასახვეწად, მაშინ ისინი მშვენივრად თანამშრომლობდნენ და ერთმანეთთან არანაირი პრეტენზია არ გააჩნდათ. როგორც კი დაიწყო საუბარი რაღაც კოალიციაზე, იმ თუთას ქართული გენი ამოძრავდა და დაიწყო საუბარი იმაზე, რომ იმასთან არა, ამასთან არა, ეს არა, მე და სხვა. რაც აგრეთვე ნებისმიერი გაერთიანებისთვის დიდი ვერაფერი წარმატების მომტანია. ხლა თავად ის ფაქტი, რომ შეიცვალა თავმჯდომარე ქრისტიან-დემოკრატიულმა პარტიამ, არ ვიცი, რამდენად საკმარისი საფუძველია იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ ამ პარტიის მდგრადობაზე და პერსპექტივაზე. ის, რომ ბადონი კუკავა და ბავათურია დუეტში გოიაზრებოდნენ ეს თემა კვლავ ძალაშია, თუმცა რესურსი გასაკვირველია არასაკმარისია. ახლა ბურჯანაძის პარტია სხვებთან შედარებით გასაკვირველია უფრო სოლიდურია შემადგენლობითაც და გამოცდილებითაც, მაგრამ ცალკე არც მას შეეძლება რაიმე სერიოზული შედეგის მიღება. ამიტომ თავად მათი გადასაწყვეტია გასაკვირველია ვინ ვისთან გაერთიანდება, თუმცა თუ დავივიწყებთ, რომ მოსახლეობა ჩვენი ქვეყნისა უკვე საკმაოდ გამოცდილია ამ არჩევნებში მონაწილეობით და პრობლემა იქნება უფრო რეგიონებში, სადაც ბევრად უფრო კარგად იცნობენ თითოეულ კანდიდატს. ვერავით არის პარტიული კუთვნილება, ვერ მიაღებინებს ხმებს ისეთ ადამიანებს, რომლებიც სოფელში თუ დაბაში ცნობილია როგორც უღირსი პიროვნება. მე ცხადი არავითარ კონკრეტიკას ამ ფრაზაში არ ვდებ, არ ვიცი მე ახლა ეს ზოგადი შეფასებაა ჩემი, მაგრამ დიდი ალბათობით 16 ივნისი არ იქნება ისეთივე მშვიდი, როგორც იყო 2 ოქტომბერი 2012 წელს და 28 ოქტომბერი 2013 წელს. ანუ ასე ერთ დღეში ჩვენ შეიძლება დავკარგოთ დემოკრატიული არჩევნების ჩამტარებელი ქვეყნის სტატუსი, რაც ცხადია სერიოზული გამოწვევა იქნება შემდგომი
ევროპული არჩევანისთვის. ამდენად ფიქრობ, რომ დროა ყველამ საკუთარი წონა გაითავისოს პოლიტიკაში და ვეცადოთ, რომ ვიყოთ გულისხმიერი და კომპეტენტური ამომრჩეველი. ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ვიდრე ყავდეს ათეულობით კანდიდატი თითო სავარძელზე. ეს იქნება სწორედ საზოგადოების მომწიფების მაჩვენებელი. სამარცხვინო იყო რაოდენობა, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნებისას დარეგისტრირდა, და ეს იყო მხოლოდ იუმორის საგანი საზოგადოებრივი ჟურნალისტების მხრიდან, როცა ჩვენ გვიკავშირდებოდნენ, და იმედი მაქვს, რომ შემოვიფარგლებით კანდიდატებით, რომელიც რაოდენობით მაინც არ გააკვირვებენ მსოფლიოს. საქართველოს მოსახლეობას უპირველეს ყოვლისა, რადგან სოფელში შეთანხმდნენ ერთი კაცის წარმოდგენაზე, ასეთ თანამდებობაზე, საკმაოდ ძნელი იმის აღწევია მაშინ, როდესაც არათუ სოფელში, არამედ თითოეულ კომბლში არის ხოლმე განსხვავებული მიდგომა მეზობლების მიმართ. თანაც ახალი კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის, რომელიც პრაქტიკულად უცნობია ჩვენი მოსახლეობისთვის, იმდენ სიურპრიზს გვიმზადებს, რომ ცხადია, დაძაბულობის ხარისხი შეიძლება სრულიად ბუნებრივად გაიზარდოს ამის გამო. როდესაც აღმოაჩენენ, რომ ზოგიერთ სოფელს სახელია ეკარგება და სრულიად სხვა მუნიციპალიტეტში უნდა იყოს გაერთიანებული და იქ უნდა წავიდეს არჩევნებზე და აქ თავისი ისტორიული მეხსიერება რაღაცას სხვას ეუბნება, ახალი, რომელიც ინერგება. ამიტომ არის, რომ არაერთხელ გამიჟღერებია ჩემი, ნუ შეიძლება სუბიექტური აზრი, მაგრამ მზად ვარ კამათისათვის, რომ თუ გვინდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე და გონიერება მიძალოს ემოციაზე, მოდით, რადგან მაინც და მაინც 15 ივნისზეა ორიენტირებული ეს ხელისუფლება და მას არაფრის გადათქმა არ უყვარს, ეს გენეტიკურია, როგორც ჩანს ჩვენი ხელისუფლებებისთვის, მოდით იქნებ 15 ივნის შემოვიფარგლოთ იმ 12 თვითმმართველი ქალაქის მერის არჩევით, თუნდაც თავიანთი საკრებულოებიანა, ხოლო მთელ დანარჩენ საქართველოს შფოთი უფრო ნაკლები ექნება, თუ ეს არჩევნები შედგება ოქტომბერში. იმ დროისთვის უკეთესად გავაცნობიერებთ, რა არის ახალი კანონი, გავაანალიზებთ იმ შეცდომებს, რაც დიდი ალბათობით შეიძლება დავუშვათ ყველამ მერის არჩევნების დროს, და სიმშვიდე ოქტომბრისთვის უფრო გარანტირებული იქნება, ვიდრე ივნისში. ახლა მე პირადად ვიცნობ ამ ადამიანს, ვერ გეტყვით, რომ ხშირი შეხვედრები მქონია, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანაში დამკვიდრებული იყო ბევრი ისეთი წოდება, რომელიც საზღვარგარეთ ვერ მოიაზრება. საზღვარგარეთ არსებობს თემა პირველი ლედის. ჩვენთან წლების განმავლობაში სრულიად კაფიოთ არსებობდნენ პირველი ლედი, პირველი დედა, პირველი ბებია, პირველი ბიძა. აი ამ ჩამონათვალში ბატონ ალასანიას საკუთარი ადგილი ჰქონდა. მაგრამ მე ის მიკვირს, რომ წლების განმავლობაში არაერთხელ წამიკითხია გაზეთში, რომ ის არის კაგების გენერალი, და არასოდეს მას ამაზე პროტესტი არ გამოუთქვამს. ახლა როდესაც ღარიბაშვილმა იგი მოიხსენია პოლკოვნიკად, იმ თუთას შეწუხდა და დაიწყო სარჩელის მზადება. არ ვიცი, ეს შესაძლებელია უფრო შეურაცხყოფელია პოლკოვნიკად მოიხსენიონ, თუ გენერალი ხარ, ამაში ვერ კვები, რადგან არანაირი წოდება არ გამაჩნია. შესაბამისად ეს თემაც არა მგონია, რომ აიძა მაინც უზარმაზარი ინტერესის საგანი უნდა იყოს ჩვენი საზოგადოებისთვის.
თუ რაიმე კვალია დატოვებული ისეთი, რასაც ქვია კანონდარღვევა, მოდით ჯერ მივცეთ პირველი ღამის უფლება პროკურატურას, გაგვარკვიონ რა შეასაქმე და მერე გამოვთქვათ საკუთარი აზრი.